რა როლს აკისრებს რატიფიცირებული ასოცირების ხელშეკრულება არასამთავრობო ორგანიზაციებს? ამის შესახებ ჟურნალისტების კითხვებს ლაშა ტუღუშმა უპასუხა. ეროვნული პლატფორმის თავმჯდომარის განმარტებით დოკუმენტი სამოქალაქო სექტორს დამატებით უფლებებსა და მოვალეობებს აკისრებს, რაც პირველ რიგში ხელისუფლებასთან კიდევ უფრო აქტიურ დიალოგს გულისხმობს. როგორც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელი ამბობს, ორგანიზაციები ქვეყანაში არსებულ ყველა პრობლემატურ საკითხს გაუწევენ მონიტორინგს, განსაკუთრებით კი ადამიანის უფლებათა დაცვის მიმართულებით. ტუღუშის თქმით, ეროვნული პლატფორმა, რომელიც 125 ადგილობრივ ორგანიზაციას აერთიანებს, მთავრობასა და ევროკავშირის წარმომადგენლებთან თანამშრომლობის კონკრეტულ სქემას უახლოეს მომავალში შეიმუშავებს. შეფასებებს თავარია ეხლა ჩვენ რეალური დამატებითი მექანიზმები შევქმნათ დამყარებული იმ ნორმაზე, რომელიც არსებობს ვიმეორებთ ასოცირების შეთანხმებაში. იქ პირდაპირ წერია, რომ არსებობს ეროვნული პლატფორმა, არსებობს საერთაშორისო სამოქალაქო საზოგადოების ნაწილი, რომელიც არის ამას ჩართული, არსებობს მთავრობა, ბუნებრივია, ანუ ხელისუფლება, ევროკავშირის წარმომადგენლობა და ამ ფორმატში უნდა განხორციელდეს დიალოგი მნიშვნელოვან საკითხებზე.